მოგესალმებით. ამ ვიდეოში ვნახავთ, თუ როგორ შეიძლება შემაჯამებელი ნიშნების შეტანა ელექტრონულ ჟურნალში. ჩავწეროთ მომხმარებლის სახელი და პაროლი და შესვლაზე დაწყებებით გადავიდეთ ელექტრონულ ჟურნალზე. ელექტრონულ ჟურნალზე გადასვლის შემდეგ გადავიდეთ კალენდარზე, მოვძებნოთ ის რიცხვი, როცა ჩავატარეთ საკონტროლო. მე-12 კლასში ჩატარებულია საკონტროლო 7 ოქტომბერს და დავბრუნდეთ ჟურნალზე. ავირჩიოთ კლასი, საგანი. გადავიდეთ იმ რიცხვზე, რომელშიც ჩავატარეთ საკონტროლო, ამისრების გამოყენებით. დავაწყაბოთ მოსწავლის გასწრმდებარე შეფასების პლუს ღილაკს. ავირჩიოთ შეფასების ტიპი, შემაჯამებელი, ნიშანი და ამის შემდეგ დავაწყაბოთ ღილაკს შენახვა. მოსავლის გვარის გასწვრივ დაფიქსირდა მისი შემაჯამებლის ნიშანი. ანალოგიური ხერხით შეგიძლიათ შეიტანოთ შემაჯამებლის აღდგენის ნიშნები. მადლობა ყურადღებისათვის, წარმატებებს გისურვებთ.